ვიდეოთი ფაქტობრივად გავაგრძელებ წინა ვიდეოს თემას, თუმცა როგორ აქვთ იცი ორ რაღაცას ერთად ვუპასუხებ და აი რატომ გახდა ჩემი აზრით საჭირო აი ამ ვიდეოს ჩაწერა, ანუ ამ წინა თემის გაგრძელება. ერთი ეს არის ის, რასაც ხედავთ სკრინზე, რომ ვიღაც დაცენტრილი ჩერჩეტი გოგოა მგონი დედობიც ქეს უნდა იყოს რაღაც სისულელეს მწერს, რომ არ ვიცი შენში რა შეიცვალა და თუმცა ამჯერად 100%-ით გეთანხმებ, ამ ჩემში თურმე რაღაც გარდატეხა მოხდა და აქამდე არ მეთანხმებოდი, ეხლა მეთანხმებ, არა და მთელი ცხოვრება რასაც ვლაპარაკობდი, იმას ვლაპარაკობ ყოველთვის და ამ ვიდეოსაც აი წინა ვიდეოს, ანუ აქაც სკრინზე ხედავთ, რაც აქვს სათაურად, რომ ნაცების დროსაც ამას ვამბობდი, ეხლაც ხოცების დროსაც ამას ვამბობ და მომავალშიც ამას ვიტყვი, რომელი მთავრობაც არ უნდა იყოს. ეს ქვია ვიდეოს. და არ ვიცი შენში რა შეიცვალა და რა გარდატეხა, რა შეიცვალა. რასაც ვამბობდი ნაცების დროს, იმავეს ვამბობ, ეხლაც მეთქი ვამბობ. შეგამოქლიავებულო, ეგ რაიმეს შეცვალა როგორ არის. და მეორე მინდა პრემიერ-მინისტრის ვიდეო შემოგთავაზოთ ირაკლი კობახიძის. სადაც ფაქტობრივად ახლა ჩემი ვარაუდი აქაც გამართლდა, რომ მე მგონია, რომ აი ეს აჟიოტაჟი, აი ამ ფასების გამო და მე ეს ფასების კომისიის დასკვნიდან იმ დასკვნის გამოტანა, რომ ყველაფერი კარგად არის, ფასები მაღალი არ არის და არაფერი პრობლემები არ არსებობს და ქართველების ბრალია ყველაფერი, იმიტომ რომ ძროხას არ წველიან, ეს ჩემი აზრით არ იქნებოდა ვერტიკალიდან მომავალი. მაგრამ აი ამ ყოვლად გამправებელმა ჩერჩეტებმა უკვე ამ სულელური გაправების იმ დონეს მიაღწიეს, რომ უკვე როგორც ჩანს ვერტიკალის მესიჯსაც არ ელოდებიან რა, თავისით მოიფიქრეს ახლა, რომ გადააბრალონ ყველაფერი ქართველ ხალხს და იმას, რომ ძროხას არ წველის ქართველი ხალხი და დაიწყეს ერთმა ჩერჩეტმა დაპოსტა და დანარჩენმა ჩერჩეტებმა სავარაუდოდ ჩათვალეს, რომ ეს მესიჯ ბოქსია და გააგრძელეს ამ ჩერჩეტობის პოსტვა და ხალხის გაღიზიანება და ახლა მოусვინოთ ირაკლი კობახიძეს პატარა ნაწყვეტს განახებთ, რასაც ამბობს ის, რომ კი როგორ არის პრობლემა ფასწარმოქმნაში და ამ დასკვნის მიხედვით პრობლემები არის და ეს პრობლემები მოსაგვარებელია. მოდი მოусვინოთ და მე გავაგრძელოთ. რაც შეეხება კომისიის დასკვნას, თქვენი ინტერპრეტაციით კომისიამ დაადგინა, რომ ყველაფერი არის კარგად და ბიზნესს უნდა მოეფეროთ, რაც ტყუილია. რეალურად კომისიამ დაადგინა, რომ არის სტრუქტურული პრობლემები სექტორში, რაც პირდაპირ აისახება ფასწარმოქმნაზე, ეს იმას ნიშნავს, რომ პრობლემები არ არის და ყველაფერი კარგად არის. არ შეიძლება ასე ცადოთ საზოგადოებას შეცდომაში შევიყვანოთ საზოგადოებამ დაინახა, რომ პირიქით პრობლემებია გამოკვეთილი ამ დასკვნაში და ამ პრობლემებს რა თქმა უნდა გადაწყვეტა ესაჭიროება. მისაღებია ბატონო ირაკლი და მისაღებია, თუმცა ეს მხოლოდ ოპოზიციის ინტერპრეტაცია კი არ არის, რასაც თქვენ მათ ახლა საყვედურობთ. ეს არის თქვენივე გამправებლების ინტერპრეტაციაც, ანუ აქ ცოტა პარადოქსულ საქმესთან გვაქვს შეხება, ესე იგი ზუსტად იგივეს საუბრობენ თქვენივე გამправებლები, რასაც საუბრობს ოპოზიცია. საერთოდ ხალხის სახელით საუბარი რო ცოტა ეგეთი არასწორი საქციელი არ ბილად რო ვთქვათ, ამის შესახებ კიდევ ამ ბოლოს შემოგთავაზებთ იმავე ირაკლი კობახიძის ვიდეოს და ამით დავასრულებ, თუმცა აქ ყურადღებას ვამახვილებ ზუსტად ამაზე, ბატონო ირაკლი და ბატონო გამправებლებო. აი ამას ამბობს პრემიერ-მინისტრი და თქვენ საიდან მოიტანეთ თქვენ ჩერჩეტო გამправებლებო, რომ არანაირი პრობლემა ამ დასკვნის მიხედვით არავით არის პრობლემა ფასებთან დაკავშირებით არ ყოფილა თურმე და გლეხი რო ძროხას არ წველის მაგის ბრალი ყოფილა ყველაფერი და საქმეს უფუჭებთ ფაქტობრივად იგივე ირაკლი კობახიძეს და სხვებს ზიზღს იწვევთ ხალხის, აღიზიანებთ ხალხს, ბიჭო, აი ამ რაღაცა ჩერჩეტიზმით. გაჩუმდით მაინც, თუ ვერ გაიგეთ რა ხდება, გაჩუმდით მაინც, ბიჭო, ეს რა არის, ეს ხალხის გაღიზიანება და ვიღაცამ წერდა კიდე რაღაც სისულელეს ბეტონი მაქვს დასასხმელი და ორი მუშა ვერ ვიშოვე თუ რაღაცა სისულელე ხალხი, ბიჭო, და ეს ქართველების ზარმაცები ქართველები მშენებლობებზე მუშაობენ და ბლოკებს ათრევენ და სინკარებს ათრევენ ზურგით უცხოეთში და იქ რატო ათრევენ თუ იცით? იმიტომ რომ ნორმალურად უხდიან. შენ რო აქ მიხვალ და ეუნები მოდი ისა და დღეში 20 ლარს გადაგიხდი თუ კაი თუნდაც 40 ლარს გადაგიხდი, ეგ არ არის არაფერი თანხა და რა თქმა უნდა არ იმუშავებს და რა თქმა უნდა თავს აგარიდებს. ასე რომ და ისე ზოგადად კიდე არ არის თქვენი ტრაკის საქმე.
ვინ რა ხო ბაზარი ხო არეგულირებს კაცო ხო დავანგრიეთ ეს საბჭოთა წყობა იმიტომ რომ ბაზარმა უნდა დაარეგულიროს და ეგრე არეგულირებს ბაზარი რომ შენ რო ბეტონის დასასხმელად მუშას ეძებ არ თავაზობ იმ ფასს რა ფასიც ბაზარმა უნდა დაარეგულიროს და რაზეც მუშა უნდა დაგთანხმდეს თორე საბერძნეთში იტალიაში და იმაში ძალიან კარგად მუშაობენ ქართველები გადასარევად სულ ზურგით ეზიდებიან მებს რა ქვია მეშოკებს და ბლოკებს და ცემენტებს ასე რომ დააყენეთ ერთი ადგილი რა თქვენ ტრაკის საქმე არ არის ვინ ძროხას მოწველის ვინ ქათამს და ვინ რაღაცას და მით უმეტეს დაელოდეთ რა პრემიერი რა სიტყვის და მე ატლიკინდით ამბობს ეს კაცი რომ არის პრობლემა აქ თქვენ გამოდიხართ არანაირი პრობლემა ფასებთან არ არის უბრალოდ ქართველები ზარმაცები არიან ჯროხას არ წველიან და რაღაც ყლეობები ასე რომ დაყენდით ბიძიკო დაყენდით ცოტა ეს რაღაც ასტრალში გადაშვებული გამправებლები ცოტა ნამუსი და სირცხვილი იქონიეთ რაღაცის გაპრავებასაც კიდე გააჩნია ფორმას შეიძლება კი ბატონო თქვი რომ აი მთავრობას ნუ აბრალებთ ამ ფასებს იმიტომ რომ გლობალურია იქ რაღაც ესეთი მაინც თქვით ბიჭო ხალხის ესე პირდაპირი ლანძღვა და გაღიზიანება რა უბედურება ეს თქვენ ეს რა ხდება იცი ქართული ოცნების იმას მინდა კიდე მივმართო ასე ვთქვათ ლიდერშიპს რა ესეთ რაღაცებს ყურადღება მიაქცეთ იმიტომ რომ ეს თქვენ გიკეთებთ საქმეს თორე ეს გამправებლები დღეს ადამიანს ჩემი ოჯახის წევრიაო იძახიან და ხვალე მარხავენ როგორც კი პატარა ფეხი გადაუწდება აი ეგეთი ხალხი ყავთ და ესენი ხვალ თქვენ დაგმარხავენ სხვა ხელისუფლება რომ მოვიდეს იმას შეუძლებიან ტრაქში და თქვენ დაგმარხავენ ამიტომ და ესენი ხალხის გაღიზიანებას თქვენს მიმართ იწვევენ თქვენს მიმართ ღიზიანდება ხალხი თორე ვიღაცა ჯუნჯღუნას მიმართ არ ღიზიანდება ვიღაც გამправებელი ჯუნჯღუას თუ ბუნჯღუას მიმართ არ ღიზიანდება აი იმას გაღიზიანდება დაივიწყებენ ხვალე მაგრამ ძირითადი გაღიზიანება მოდის თქვენზე და თქვენ აგებთ პასუხს აი ამათ ვირიშვილობაზე და ამათ ნეხლობაზე და ნაგვობაზე პასუხს თქვენ აგებთ ხვალ და ზეგ ეს დაიმახსოვრეთ ძლიერნო ამა ქვეყნისანო და აი ამ ჩერჩეთ სკრინის ავტორს კიდევ ერთხელ მივმართავ რომ ჩემში არაფერი არ შეცვლა ეს თქვენ გაქვთ ეს ორმაგი სტანდარტები რომ ეს სიმართლე რასაც ეხლა ვლაპარაკობ შენ გაწყობს და ამიტომ ვაიმე გონია რომ ჩემში რაღაც შეიცვალა და მეთანხმები 100% და ის სიმართლე რასაც სხვა შემთხვევაში ვამბობ შენ არ გაწყობს პირადად შენთვის მიუღებელი სიმართლე შენ არ გინდა ეგ სიმართლე რომ მიიღო და ამიტომ გონია რომ ჩემში რამე შეიცვალა თორე მე იმ საკითხებზეც ისევ ლაპარაკობდი ყოველთვის იმ სხვა საკითხებზეც რაც შენ და შენაირ ჩერჩეტებს არ სიამოვნებთ ისევ ლაპარაკობდი როგორც ეხლა ვლაპარაკობ ამ საკითხზეც რაც შენ ქსიამოვნებს ყოველთვის ისევ ლაპარაკობდი როგორც ეხლა ვლაპარაკობ და მე პრინციპებს და შეხედულებებს არ ვიცვლი პრინციპულ საკითხებზე ხა რაღაცაზე შეიძლება დღეს ქერანაშა მოგწონდეს და ხვალ შავგურემანი ამაზე შეიძლება შეიცვალო შეხედულება თუმცა მაგაშიც არ ვიცვლი ასე ვთქვათ შეხედულებებს მით უმეტეს აი ესეთ პრინციპულ საკითხებზე მე შეხედულებს არასოდეს არ ვიცვლი და ასე რომ ჩემში არაფერი არ შეცვლა შეჩერჩეტო თქვენს ორმაგ სტანდარტებს მიხედეთ დღეს რო ესე ბოდავთ და ხვალო ისე ბოდავთ ეხლა დღეს რო ოცნებაა და აი ეს რასაც მე ვლაპარაკობ ქართული ოცნება როა ხელისუფლებაში და ეს ლაპარაკი ჩემი მოგწონს ხვალ რო შენი ნაცები იქნებიან ხელისუფლებაში და იგივე რო ვილაპარაკო არ მოგეწონება შენ იმიტომ რომ უკვე ნაცები თორე სიმართლე იგივე იქნება თემა იგივე იქნება ყველაფერი იგივე იქნება უბრალოდ ხელისუფლება და მთავრობა იქნება სხვა და იმასთან მიმართებით აღარ მოგეწონება როგორც ეხლა არ მოგწონს სხვა თემებში რასიც ჩაჯმულები არიან შენი ნაცები და შენი ვითომ ოპოზიცია და ვამბობ რომ ესენი ჩაჯმულები არიან და ამათ ხელისუფლების მოშვება არ შეიძლება მეთქი ეგ არ მოგწონს ეგ სიმართლე თორე სიმართლეა ეგეც და არც მაგაზე არ შემიცვლია მე აზრი და პოზიცია და არაფერი ჩემში არ შეცვლა რა მანიაკები და სადისტებიც იყვნენ ნაცები ხელისუფლებაში ყოფნის დროს იგივე მანიაკები და სადისტები არიან ახლაც და მათი ხელისუფლებაში მოშვება არაფრით არ შეიძლება ამას ვლაპარაკობდი მაშინაც ამას ვლაპარაკობ ახლაც ამას ვილაპარაკებ მომავალშიც არაფრით არ შეიძლება არც ერთი ხელისუფლების პირობებში ხალხს გადააბრალო ხალხში აწმინდო ხელი იმ პრობლემებზე რაც ქვეყანაში რეალურად არსებობს მაშინაც ამას ვამბობდი ახლაც ამას ვამბობ და მომავალშიც ამას ვიტყვი ასე რომ საკუთარ ორმაგ სტანდარტებს მიხედეთ ბიძიკო ჩემში არაფერი არ შეცვლა გონიერ საქართველოს გისურვებთ კარგად იყავით პირველ რიგში რაც შეეხება ხალხის სახელით საუბარს კიდევ ერთხელ ხაზი უნდა გავუსვათ იმას რომ მინიმუმ მანდატი უნდა გქონდეს ხალხისგან მონიჭებული იმისათვის რომ ხალხის სახელით ისაუბრო ჩვენ გვაქვს ეს მანდატი მონიჭებული თუმცა ჩვენც კი ძალიან მოგრძალებულად
ვიყენებთ ხოლმე ხალხის სახელს საუბრის დროს და ამას ვეთყოდი ყველას, ამას მოუწოდებდი.